Epochis Kamarchol Msakhiobs Leila Abashidze sva 90 წელი შეუსრულდებოდა ქართული კინოს ვარსკვლავის კარიერა ქაჯანაშის შესრულებული როლი დაიწყო რასაც 30-მდე პერსონაჟი მოჰყვა ლეილა აბაშიძის მიერ შექმნილი კომედიური და დრამატული სახეები დღემდე მაყურებლის საყვარელ პერსონაჟებად რჩებიან ქართულ კინოში ლეგენდარული მსახიობის განსაკუთრებული წვლილი საზოგადოებამ რუსთაველის თეატრის წინ გახსნელი ვარსკვლავით დააფასა რომ მიმიყვანეს უშნოდ გაკრეჭილი ჩაუცმენი სასაცილო ბავში სადღაც კეთილთან გავჭერდი და მოვიდა ასისტენტკა და მითხრა რომ გოგონა თქვენ თავისუფალი ხართო წაბრძანდითო კინოსტუდიის დახვეულ კიბეზე დაშვების და რეჟისორთან შეხვედრის ამბავს ქაჯანას კასტინგზე დაწუნებული მსახიობი სატელევიზიო ინტერვიუებში ყველაზე ხშირად იხსენებდა. კონსტანტინე პიპინაშვილთან ამ შეხვედრამ მისი მომავალი კარიერა და როგორც თავად უწოდებდა ცხოვრებაც განსაზღვრა. სცენა კი რომელიც სინჯებზე გაცრეცილი კაბით მისულ მაობოლმა გოგომ კულტურფელად გაითამაშა კინემატოგრაფიის დიდ სამყაროში კატოს როლით დარჩა. მეკითხება და ძმა ყავსო? მე ვთქარი ორი ძმა მყავს თქო. ო ძალიან ცუდი ამბავი უნდა გითხრათო ახლა და მამიდაც შეამზადა თითქოს ჩემი. შენი ძმაო დამუნჯდაო. რომელი ვეკითხებ და ისე ტრაგიკული ხმით თურმე. რომელი და უფროსიო მამიდა მოკარნა ახლა. უფროსი მეთქი ვაიმე რომ წავიშინე თავში ხელი და ვეღარ გამაჩერეს რომ დავიწყე ტირილი მიჩურილმა მიიღო ვაშლის ახალი ჯიში 25 წლის ლეილა აბაშიძეს წარმატება მარინე ფერადის გმირმა მოუტანა. ფილმის ჩვენებები მსოფლიოს მასშტაბით გამართა. ჭრიჭინას ამერიკული პრემიერის შემდეგ გამოცემა Daily Yorker-ი წერდა რომ ლეილა აბაშიძის სახით საბჭოელებს თავისი მერი პიკფორდი ჰყავდათ. როდესაც ირელადვე მიგიღებს მაყურებელი და შეუყვარდები მას. ეს უკვე გარანტია მისი მომავალი წარმატებისა. მას შემდეგ ლეილა აბაშიძეს ქართული კინოს გამორჩეული რეჟისორების ნამუშევრებში მუდამ ჰქონდა როლი. თამაშობდა გლეხის ქალის და პოპულარული მომღერლის კომედიურ თუ დრამატულ როლებს. თამამად ირგებდა იმ დროისთვის ქალისთვის უცხო სამოს შარვალს. ამაყა დიჯდა საჭესთან. ცხენით თამამად ჯირითობდა მისთვის შეუჩვეველ თის პილიკებზე. წარმატებით მოირგო მამაკაცის როლი და გარდაისახა მათე ბიჭად. ამიტომ მისი ეს როლი ფილმში მაია წყნეთელი კინოკრიტიკოსებმა სამსახიობო გამარჯვებად შეაფასეს. იმდენად ეცადე მირაქლებული ჩემი მირს რომ ფილმი რომ დამთავრდა მე ხალხს აღარ გამდის საერთოდ. 44 წელი გაატარა გადასახებ მოედანზე და 30-მდე ერთმანეთისგან განსხვავებული და დასამახსოვრებელი როლი შეასრულა. საჭირო იყო კილოგრამის ათვისება. მე წავირჩი ერთი ლამაზი ხარტი გოგონა სამძიმარისა ერქვა სახელად. რასაც არ ვეკითხებოდი, ჰო, არა, ჰო, არა, არაფერი არ მითხრა. თენგიზი მოსწონდა და უყვარდა. ბარათებს წერდა მე მათანდა და დანიშნულების ადგილზე არ მიმქონდა. მე თვითონ კითხულობდი და ვითვისებდი. იყო ხანგრძლივი პაუზაც. ლეილა აბაშიძე ეკრანზე 1976 წელს ნანა მჭედლიძის ფილმით გასეირნება თბილისში დაბრუნდა. შემდეგაც მხოლოდ რამდენიმე კინოსურათში მიიღო მონაწილეობა. მათ შორის 1986 წელს ვანა ღოღობერიძის მიერ გადაღებულ ფილმში. სახელწოდებით ორომტრიალი საკუთარი თავი განასახიერა. მანამდე იყო საავტორო ფილმი პარიზი თბილისი პარიზი. ლეილა აბაშიძე მძიმე ავადმყოფობის შემდეგ 88 წლის ასაკში გარდაიცვალა.